Ორი დღის მანძილზე მიმდინარეობდა თბილისის საქართველოს ღია ჩემპიონატი კონგფუ სანდაში. Შეჯიბრებების საზოგადოება მართვეს სპორტულ დარბაზში გამართა. Მასში მონაწილეობას საქართველოს ყველა რეგიონის 27 ორთაბრძოლის კლუბი იღებდა მონაწილეობას. 177 მონაწილე ტურნირზე სხვადასხვა წონით კატეგორიაში იქნენ გადანაწილებულნი, სადაც ვაჟებთან ერთად გოგონებიც ასპარეზობდნენ. Შეჯიბრებაში ტყიბულიდან კლუბ რატი სპორტსმენებთან ერთად კარატეს სკოლა და საწირის კლუბი გიორგი იყვნენ მიწვეულები. Ტურნირის საზეიმო გახსნაზე დაჯილდოვდნენ წლის შედეგების მიხედვით წლის საუკეთესო სპორტსმენები ყველა კლუბიდან, მათ შორის ტყიბულის კლუბ რატიდანაც. Დაძაბული ბრძოლების შედეგად გამარჯვებული გუნდიც გამოვლინდა. საქართველოს 2014 წლის საუკეთესო გუნდად კუნგფუ სანდაში 8 ჩემპიონით ტყიბულის ნაკრები დასახელდა. გამარჯვების ნიშნად მათ მედლებთან და დიპლომებთან ერთად თასი გადაეცათ. Ძველი საქართველოდან იყო თავმოყრილი 27 ორთაბრძოლის კლუბი. Მათ შორის ტყიბულიდან იყო ნაკრები წასული სამი კლუბის შემადგენლობით, ეს არის ჩვენი კლუბი რატი, ტყიბულის კარატე სკოლა ლევან კუბლაშვილის ხელმძღვანელობით და საწირის სკოლა იყო გიორგი სირაქიძის შემადგენლობით. Უნდა ვთქვა, რომ ჩვენ ვიყავით დაახლოებით 20-კაციანი შემადგენლობით წასული ამ ტურნირზე და 9 პირველი ადგილით ჯამში სამა კლუბმა მოიპოვეთ საქართველოს ჩემპიონობა გუნდური. Ანუ 27 კლუბს შორის ტყიბულმა აიღო პირველი ადგილი გუნდური. ჩავატარე სამი ბრძოლა, ორი მოვიგე, ერთი წავაგე და ამიტომ ავიღე მეორე ადგილი. დიდ მადლობას ვუხდი ჩვენს მასალებელს, ოლეგ ფანჩოლიძეს, რომ ასე კარგად მოგვამზადა. ტურნირის ორგანიზატორი საქართველოს კუნგფუს ფედერაცია იყო. ტყიბულიდან კლუბების შეჯიბრებაზე განგზავრება კი ტყიბულის სპორტულმა ცენტრმა უზრუნველყო.